MDC პიუს, აუ, ან ეს არაფერი არ გამეგება, მოდი რა დალოცვილო აგერ რა კალკულატორი. რა ვიცი ეს არ ყიფლამ კეფს ხელი აჭირე. ამ ეს გავაკეთე. გაუმარჯოს. ის 30,000 მოვიტანე რა, დოლარი რო შევთანხმდით და შეიძლება? მოდი, იყავი, ბიჭო, შემოდი. არა, რო შევთანხმდით, ბეს მოგიტან მეთქი რა. შემოდი, ბიჭო, ჩუმად იყავი, რა ბეს მომიტან, კედლებსაც ხურები აქვს. აქ შენ ხო ხარ ჩქუაზე ცოტა? მოდი აქ ეს მომეცე, რა კედლებს ხურები აქვს, ვერ მოდი აქ მომეცე. ეს რა იყო რა ყრუკედელი რა? ბიჭო, შენ ჩქუაზე თუ ხარ, არა მჭრა ეხლა როგორ იქცე? მომეცე. ო, აი ნახე. როგორ პირის სახით ადეებს? გასაგებია, გავიგე, კაცო, გავიგე, ყველაფერი კარგად იყავი, კარგად, კარგად იყავი, კარგად. ოი, მაშინ იმასაც იმ 70,000-საც მერე ბიჭო, გაჩერდი შენ, ასე და კედლებსაც ხურები აქვს მეთქი არ გითხარი, დავაი, ხო, კარგად იყავი. ო, გურამას გაუმარჯოს. არა ბიჭო, 30,000 მიუტანე რა და რავი, ატეხა პანიკები ეს ამბავშია რა. შენ ბანკი ბანკი. დედა გადაირევა ადამიანი, ვინ არის ეს კაცო? მე? მოლარები და გულაბები, ნანი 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 ნა ოდელია დელია ოდელია სულ ჩემია მთელი ქვეყანა. რა არის? რა ხდება? მოქალაქე ჟიმნი მეგონია. დახლაბართ რა ხდება? რა კაბინეტს შემოჭრა, ვერ გავიგე. ჟიმნი მებონია მოქალაქე ბრძანდებით. დახლაბართ, დიახ. დაკავებული ბრძანდებით. ქრთამის აღების ფაქტზე ჩვენთან უნდა წამობრძანდეთ. რა ქრთამის აღების ფაქტზე, კაცო? ქრთამის აღების ბრალდებით დაკავებული ბრძანდებით და ჩვენთან წამობრძანდეთ თუ შეიძლება. რომელ ქრთამზე მელაპარაკებით? არ გადამი, სად ხედავთ ქრთამს, აქ ვერ გავიგე. ეს ვისი ფულია? ეს? რა პირველად ხედავ მე ვიყო. აბა რა ფულს ითვლიდით, ვის ფულს ითვლიდით არ მესმის? ხო უნდა ვიცოდე რამდენს ვხედავდი პირველად მაგიტომ ვეკურნებიდი არა რა არ ვერ გავიგე. ეს დაჭერის ვარიანტია თუ რა გაგება, ვერ გავიგე. არ გამოგივა ძმაო, ეგ ამბავი რა იცოდე შენ. მე ვინა ვარ, რაზე არ დამელაპარაკებოდი ძმა. მე ვარ ბესელიას ახლობელი ვარ და მორჩი ახლა ბაზარს. აუ უკაცრავად ბესელიას ახლობლობა აქ არაფერ შუაში არ არის, ქრთამის აღების ფაქტზე ხართ ბრალდებული და შეხედე ამ სასტაუ კაცს შეხედე პროსტო. ღარიბაშვილის ნათესავი ვარ, ბიჭო. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვისი ნათესავი ბრძანდებით უნდა წამობრძანდეთ. გადაირევა. შემომხედელი შენ მე რომ იყო იცი ვინა ვარ? გოგი თოფაძის სიძე ვარ, ბიჭო. მით უმეტეს ძალიან კარგი, მაგრამ არანაირი კავშირი არ აქვს ამას თქვენს ბრალდებასთან, რაც თუ შეიძლება წამობრძანდით. შეხედე, ჭყემალაძის რძალი ვარ, ბიჭო. სიდადრი იყავი! სიდადრი! თუ გინდა? მოგევლები გააკეთე გამაერთე ეხლა აქედან. არა მთხარა ნერვებზე კაცო. აუ ჩემი რა ვიკადრო კიდო ეხლა ამდენ. მეტი მომისმინე ჩემო ძმაო, აქ როგორი ამბავია ეხლა იცი? გამაგიჟებ თქვენ რა. ერთი წუთი მომისმინე რა. რა არის ვერ გავიგე რა ქრთამის აღება, ვერ გავიგე პრემია თუა ნაკურთხი. ქრთამი კაკ მინიმუმ დალოცვილი არ შეიძლება იყოს? იქნება, აბა მე რა მიგედა რა მაგა ვერ გავიგე. კაჭი მიხედე შენ ისე გააკეთე რიგი ვიღაცაღას მე ამ ხრა იმაში სამსახურში მუშაობ ა კაცო. კიდევ ერთხელ განგიმარტავთ რომ თქვენ ხართ ბრალდებული ქრთამის აღების ფაქტზე და თქვენს მიერ ნათქვამი ნებისმიერი წინადადება თქვენ საწინააღმდეგო იქნება გამოყენებული სასამართლოზე. რა თქვი ბიჭო, სად იქნება გამოყენებული? სასამართლოზე. როგორ თქვი? სასამართლოზე. რა გვარის კაცი ხარ ბიჭო შენ? რა მნიშვნელობა აქვს მაგას რა გვარის კაცი? არა, გეკითხები რა გვარი ხარ? თაქთაქიშვილის დაუშვეთ. ა, თაქთაქიშვილი ხარ? დედა გეყოლება უაჯვარი მეგრელი? არა, ჩემო კარგო. ქართლიდან გახლავთ, ხომასური ძის ქალბატონია. ა, ბებია გეყოლება უაჯველი მეგრული გეყოლება? ბებია დოლიძის ქალი იყო. მაშინ წადი ლოგოპედთან, ვერ გავიგე, რას მიპილებ, ეს აქ ვერ გავიგე. რატომ მალ ჩვენ აქ პრეზუმპციები რა გინდა, ვერ გავიგე. ამოიყენე რა. ხელი არ მომკიდო, ხელი არ მომკიდო, ხელი არ მომკიდო, მე ვიყო, ხელი არ მომკიდო, ნიკოლე. ბიჭო, გამიცი, ხელი არ მომკიდო, გადაგდებ, ბიჭო, ხელი არ მომკიდო, გეუბნი დედა. წაიყვანეთ. ეზა დაგემარტა რა მოგივიდა.. რა დაგიმართა, რა მოგიმართა. რა მოგიმართა ეს რა დაგემართა. თუ შეიძლება მოგვაქციეთ ყურადღება ბატონო ჟიმნი მებონია. არ ვცდები ხო? კარგით, მოდით დავიწყოთ. რამოდენიმე კითხვაზე უნდა გაგვცეთ პასუხი. გამოძიებას. მაშ ასე როგორი იყო თქვენი კორუფციული გარიგების სქემა, გვითხარით? იცით, ვერაფერი ვერ გავიგე და ცოტა გარკვევით რო ვთქვათ, ხო შეიძლება? ცოტა გარკვევით მითხარით, ვერ თუ დუმილის უფლებას ვიყენებ, რა გინდა კაცო, რა ჩემ ჭამეს ვიდა ხარ კაცო? დუმილის უფლებას იყენებ. ეს თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ მე თქვენ ადგილზე დუმილის უფლებით არ ვისარგებლებდი, ჯობია ითანამშრომლოთ გამოძიებასთან და ყველაფერი მოგვიყვეთ რა, როგორ, სად, რა. კი ბატონო, პაჟალუსტა დავაი. კარგით, ნუ ვისთან ერთად იღებდით მონაწილეობას ამ გარიგებაში, თუ შეიძლება გვითხრათ. არაიმესთან ერთად არ ვიღებდი მონაწილეობას. მარტო ვიყავი ვაფშე კაცო. მარტო იყავით ესე? კი, მარტო ვიყავი. ხო და მარტო თუ იყავით, მოგარჭობთ 15 წელს და ნახავთ მერე თუ იყავით მარტო. გაგეცინე მაგას. ამ ხელა საქმეზე მარტო როგორ ვიქნებოდი კაცო? ხუთნი ვიყავით კაცო, გადანაწილე ახლა სამ-სამი წელი მოგვიწევ. აბა ეხლა მარტო ვიყავიო? მარტო ვიყავით ხუთივე. მე გეტყვით ახლა როგორ იყო იცი ეგ ამბავი ვაფშე და ასე ახლა მიხლართულ მოხლართული და ნახალკების ტენვის ამბავი არ ვიცი მე. ეს ფული რაზეც არის საუბარი ჩემმა მეგობარმა მასისხა მე. ეს ფული. შენმა მეგობარმა გასისხა. კი. ეს ფული. და თქვენი მეგობარი რო იმას ამბობს რომ მშენებლობის ნებართვისთვის მოგცათ ეს ფული? სანაცვლოდ. დედა, სასწაული გაგიჟდება ადამიანი, კაცო. ამან ხო მასისხა მე ეს ფული. მე ვასისხე მშენებლობის უფლება. ხვდები როგორ არის ამბავი? ძალიან მაინტერესებს. კიდევ ერთხელ მინდა შეგვახსენოთ თქვენი თანამდებობა მერიაში რა თანამდებობა გეკავათ? კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი გენაცვალე. კი ეტყობა ისე ჩვენ კეთილმოწყობა, კი ძალიან ეტყობა. მაცალეთ ბატონო! მაცალეთ ჩემომივარდე და წამომაჩინეთ აქ კოპჩიკივით. გამაკეთებდი ყველაფერს და აბა ესა და კარგადაც გამოვიდოდა. ხო, ეგ არ ვიცი ეხლა მაგას ისაუბრებთ სასამართლოზე, ჩემი ვალიანო. ერთი წუთი შენ რა მითხარი გეხვეწები, იცი ეხლა ამდენ ლაპარაკზე იმას რა გვარის კაცი ხარ შენ? მე? ხო. ერბო წონაშვილი. რა გვარი? ერბო წონაშვილი. დედა, სასწაული თუ გინდა. სისხლი ყოფილხარ ბიჭო, ხორცი ჩემი ბიჭო. ერბო წონაშვილი ხარ მაგა? დედა ჩემი სისხლი და ხორცი ხარ ძმაო. რა გითხრა მეტი რა კარგით რა გენაცვალე, სასწაულებს რა შუაში ახლა დიდას გიფუჯუა ძმაო! ჩემი სისხლი და ხორცი ხარ ძმაო! ერთი შტო ვარ ჩვენ ბიჭო, არ ჩვენ მებონიები, ერბო წონაშვილები, ჟღარკავები, ერთი შტოა ძმა! რასა რომ მეუბნები? დედა ჩემი სულ მეუბნეოდა და ერბო წონაშვილი ცოლად არ მაიყოლა ერთი შტო ხართო. მართლა გეუბნები. მართლა? ხო. ძალიან საინტერესოა. არ ვიცი, ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით. აი რა არის შენი წყალით რაღაცა. ნუ დავტოვეთ ასე თავს ნუ მომაკლებინებთ ახლა გეყვეცებით რა. ნუ ჩემ მე ვერაფერ მე უბრალოდ შემვალია და რამდენი მეკუთვნის ამ ამბავში? კაი, მითხარი, პრიამოი მაჯახე რამდენის მომცე? ნუ რა ვიცი, თუ დაგიმტკიცდა დანაშაული დაახლოებით 11 წელს მოგისჯიან. რამდენი? 11. გაჩერდი, არ მაწყობს, წავედი, 11 წელი არა. ეხლა მოდი აქ, დამბრძანდი, არ გაწყობთ ეს არ არის ეს კი არ ყიდულობთ რა იმეს. ასე არ გადო. რა მაინტერესებს, იცი? დიახ. აქ ეს განათებები და ცოტა მუზიკები გაქვთ აქ თქვენ? რა განათებები და ცოტა მუზიკები? ე თუ გაქვთ განათებები და ცოტა მუზიკები მაინტერესებს აქ თქვენ შენობაში. რა შუაში ეგ რა არა, შოუს მიდგავთ ახლა და უფრო მოუხდებოდა აქაურობა. კარგით, ახლა გენაცვალეთ, შოუს დადგმაზე თქვენ უნდა გეფიქროთ. მაშინ ფულს რო იღებდით და თავს რო იღებდით. იცით რას გეტყვით საერთოდ ჩემო მეგობარო, ჩემო ძმაო, ჩემო ერბო წონაშვილო. ეს არის ძმაო გაუგებრობა რა, პირდაპირ პრიამოი გეტყვი რომ არის დიდი გაუგებრობა ძმაო რა. აქ სხვანაირად იყო ვაფშე და ეხლა შემომხედე მე, აი ჟიმნი მებონია. შემომხედე, ვგავარ იმ კაცს რომ 200 ლარის გამო კაცს თავი დავაჭერინო? მითხარი, რას ლაპარაკობ თქვენ? რა 200 ლარის გამო, კაცო, რა ხუმრობისთვის, კაცო, 30000 დოლარზეა საუბარი არა. დედა, სასწაული 30000 ლარი. ბიჭო, 200 ლარზე შევთანხმდი თავიდან და მერე აიწია ლარის კურსმა, გაიწევა ელარჯივი და ახლა მე მაბრალებ, მაგაბა. ერთი წუთით, ერთი წუთით. ერთი თქვენი სნება ერთი ბატონო ერბაწონაშვილი, თუ შეიძლება რომ ერთი ზარი გამაკეთებინოთ მეც. კი ბატონო. შესაძლებელია? კი ბატონო, შეგიძლიათ. ჩემი სოტოვით გავაკეთებ შეიძლება? კი ბატონო, დარეკეთ. თანანას კუანანას. ალო. დათო. მე ვარ ბიჭო. მე ვარ ჟიმნი ვარ მებონია დოქიდან. გადატანითი მნიშვნელობით გეუბნები ეხლა რომ ეჭვი არა წამოვიდეს ეჭვი ამ ამბავზე. დოქიდან სოფელი დოქი ჟიმნი მებონია. ვერ მიცანი? შენი მეზობელი ვარ ბიჭო, ნუ რა ვერ მიცანი, გული არ გამიხეთქვა ეხლა. შენი მეზობელი ვარ სოფელში. ქალაქში წამოსასვლელი მარშრუტკის ფული რომ მოგეცი, ეგა ვარ ბიჭო. ფუი, ოლკი-პალკი, კაცი არ დაგიждება გვერდზე, რა ეხონება ეს რა. კარგი, ძალიან გთხოვთ, ნუ ნერვიულობთ, ბატონო ჟიმნი თითქმის გარკვეულია. პირდაპირ გეღვეცები ეხლა ერთი ამბავი მითხარი. თუ დამაკავებ სად გამანაწი, სად მოვხვდები, სად უნდა მოვიხარე? არ ვიცი, სად მოხვდებით, ნამდვილად არ ვიცი. ნუ სავარაუდოდ გლდანში მოხვდებით ალბათ ციხეში. გლდანის. სად მოხვდები? გლდანში. კაი რა ბატონო გამამძიებელი, კაი ამ ქალაქელ კაცს რა მინდა პერიფერიაში. გემის რა მინდა ბარო ჩემ ადგილზე, არ შეიძლება? ნუ არ ვიცი ახლა მაგას დიდი მნიშვნელობა არ მგონია ქონდეს. რა მაინც უნდა გლდანში იქნებით თუ რუსთავში იქნებით. დამაბადი იმროთ მაინც და მაინც ერთ ზვანოკს გავაკეთებ კიდე თუ შეიძლება. კი ბატონო დაარეკეთ არ არის. კაი ოჯახის სოტოვით გავაკეთებ მაგ ზვანოკს. ალო! ცირა! მოჯარე ვამიშ მე როგორ ვიქნებ? აი მე ხომ გეტყვი მერე არ არის ახლა მაგის დრო და ლაპარაკი. დაუძახე ჩემ შვილი გუნას, პატარა ველოდის დაუძახე. აა როგორ აღარ მიქუნა მამა. როგორ აღარ მიქუნა, როგორ აღარ მითხარი. ხო ხო მამიკუნა დაუჯერე დედიკოს დაუჯერე. ხო დაუჯერე დედიკოს ბაღში ფიები შეჭამე ყველაფერი გააკეთე გეღვეცები არ გამაგესვა გული არ გამიღებ. ხო. კი მამიკო მე სხვა სამსახურში გადამიყვანეს ახლა ძალოვან სტრუქტურაში ვარ და კი მამიკო სკოლას რო დაამთავრებ მოვალ მალე. და დასასაუდო არ დამიჭიროთ გეღვეცებით. ნუ დატოვებთ ამ ჩემ შვილებს გეღვეცებით რა, ნუ დამიტოვებთ ჩემ შვილებს. და გთხოვთ უმამოდ ნუ დატოვებთ რა. კარგით, დაწყნარდით განაცვალე, ეგ აიდა ვიში, არ გიშველით არაფერში, მაშინ უნდა გეფიქრათ ხო, წეღან გითხარით, როცა იღებდით იმ ფულს. დედა რა მინდოდა შეგაგისხდა გული და თორს არ წამომიყვანია ამ ქალაქში. ვერ ვეგდე სოფელში რა მინდოდა. ერთი წუთით რა ჩუმად იყავით ინფორმაცია. მინდა მოგესალმოთ. ყველას. და ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა გაგანდოთ. საკადრო ცვლილებების შესახებ. დედაქალაქის პროკურატურას დღეიდან სათავეში ჩაუდგება პროფესიონალი, სენსიტიური, ადეკვატური ადამიანი, დიდი პროფესიონალი და პატრიოტი, უმციკლო რეპუტაციის მქონე ბატონი ჟიმი მებონია. დიდი მადლობა. ა? გაიგონე რა თქვა ეხლა? ეს საგანგებო განცხადება რო გაკეთა, გაიგონე შენ? ანუ გაიგონე? ჟიმნი ჟიმნი? მებონია? გაიგონე? მომიკიდე ხელი ერთი ამ მაგიდას, მომიკიდე შენ ხელი. მომიკიდე ერთი, კარგად მოკიდე. მოტრიალდი ახლა ასე. მოტრიალდი, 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 მოტრიალდი. ერთი გაათრიეთ რა ეს პირწავანილი დამაშავი აქედან რა. გაათრიეთ აქედან, ვინ არის ჩემი ფეხებია რა უნდა მიაწეთ ერთი 11 წელი. ბა ბატონო ჩემ დივანს რა ერქვა? ნანა. ნანა, მანქანა გამაუშვი მე ჩქარება უნდა ვიკულავო. წამოდი ერთი შენ ერთი ფინალი. ბატონო რა ბატონო? არა, ეს ბატონო. 77 პლუს აუ ან ეს არაფერი არ გამეგება, მოდი რა დალოცვილო აგერ რა კალკულატორი. რა ვიცი ეს არ ყიკლამ კეფს ხელი აჭირე. ამ ეს გავაკეთე. გაუმარჯოს. ის 30000 მოვიტანე რა დოლარი რო შევთანხმდით და შეიძლება? მოდი, იყავი ბიჭო, შემოდი. არა, რო შევთანხმდით ბეს მოგიტან მეთქი რა. შემოდი ბიჭო, ჩუმად იყავი რა ბეს მომიტან, კედლებსაც ხურები აქვს. აქ შენ ხო ხარ ჩქუაზე ცოტა. მოდი აქ ეს მომეცე, კაცო. კედლებს ხურები აქვს, ვერ მოდი აქ მომეცე. ეს რა იყო რა ყურკედელია? ბიჭო, შენ ჩქუაზე თუ ხარ, რა მჭრა ეხლა როგორ იქცევ? მომეცე. ო, აი ნახე. როგორ პირის სახით ადეებს? გასაგებია, გავიგე, კაცო, გავიგე ყველაფერი, კარგად იყავი, კარგად, კარგად იყავი, კარგად. აი, მაშინ იმასაც იმ 70000-საც მერე ბიჭო, გაჩერდი შენ, ასე და კედლებსაც ხურები აქვს მეთქი, არ გითხარი, დავაი, ხო, კარგად იყავი. ო, გურამას გაუმარჯოს. არა ბიჭო, 30000 მიუტანე რა და რავი, ატეხა პანიკები ერთ ამბავშია რა. შენ იოლკი-პალკი მართ. კეთა გადაირევა ადამიანი, ვინ არის ეს კაცო? მე? მოლარები და გულაბები, ნანი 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 ოდელია დელია ოდელია სულ ჩემია მთელი ქვეყანა. რა არის? რა ხდება? მოქალაქე ჟიმნი მებონია. დახლაბართ რა ხდება? რა კაბინეტს შემოჭრა, ვერ გავიგე. ჟიმნი მებონია მოქალაქე ბრძანდებით. დახლაბართ, დიახ. დაკავებული ბრძანდებით. ქრთამის აღების ფაქტზე ჩვენთან უნდა წამობრძანდეთ. რა ქრთამის აღების ფაქტზე, კაცო? ქრთამის აღების ბრალდებით, დაკავებული ბრძანდებით და ჩვენთან წამობრძანდეთ თუ შეიძლება. რომელ ქრთამზე მელაპარაკებით? არ გადავი, სად ხედავთ ქრთამს, აქ ვერ გავიგე. ეს ვისი ფულია? ეს? რა პირველად ხედავ მე ვიყო. აბა რა ფულს ითვლიდით, ვის ფულს ითვლიდით არ მესმის? ხო უნდა ვიცოდე რამდენს ვხედავდი პირველად მაგიტომ მეკული მეგე არა რა არ ვერ გავიგე. ეს დაჭერის ვარიანტია თუ რა გაგება ვერ გავიგე. არ გამოგივა ძმაო ეგ ამბავი რა იცოდე შენ მე ვინა ვარ რაზე არ დამელაპარაკებოდი ძმაო. მე ვარ ბესელიას ახლობელი ვარ და მორჩი ახლა ბაზარს. აუ უკაცრავად ბესელიას ახლობლობა აქ არაფერ შუაში არ არის, ქრთამის აღების ფაქტზე ხართ ბრალდებული და შეხედე ამ სასწაულ კაცს შეხედე პროსტო. ღარიბაშვილის ნათესავი ვარ ბიჭო. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვისი ნათესავი ბრძანდებით უნდა წამობრძანდეთ. გადაირევა. შემომხედელი შენ მე რომ იყო იცი ვინა ვარ? გოგი თოფაძის სიძე ვარ ბიჭო. მით უმეტეს ძალიან კარგი, მაგრამ არანაირი კავშირი არ აქვს ამას თქვენს ბრალდებასთან, თუ შეიძლება წამობრძანდით. შეხედე, ყემალაძის რძალი ვარ ბიჭო. სიდედრი იყავი! სიდედრი! თუ გინდა? ოდევნები გააკეთე გამაიტარე ეხლა აქედან. არა მთხარა ნერვებზე კაცო. აუ ჩემი რა ვიკადრო კიდო ეხლა ამდენ. მეტია მომისმინე ჩემო ძმაო აქ როგორი ამბავია ეხლა იცი? გამაგრებ თქვენ რა. ერთი წუთი მომისმინე რა. რა არის ვერ გავიგე რა ქრთამის აღება ვერ გავიგე პრემია თუა ნაკურთხი. ქრთამი კაკ მინიმუმ დალოცვილი არ შეიძლება იყოს? იქნება. აბა მე რა ვიკადრო რა მაგაი ვერ გავიგე. საჭირო იქნება შენ წუთი გააკეთე რიგი ვიღაცას და ამ ხრა იმაში სამსახურში მუშაობ ა კაცო. კიდევ ერთხელ განგიმარტავთ რომ თქვენ ხართ ბრალდებული ქრთამის აღების ფაქტზე და თქვენს მიერ ნათქვამი ნებისმიერი წინადადება თქვენ საწინააღმდეგო იქნება გამოყენებული სასამართლოზე. რას კი ბიჭო, სად იქნება გამოყენებული? სასამართლოზე. როგორ თქვი? სასამართლოზე. რა გვარის კაცი ხარ ბიჭო შენ? რა მნიშვნელობა აქვს მაგას რა გვარის კაცი? არა, გეკითხები რა გვარი ხარ? თაქთაქიშვილის დაუშვათ. ა, თაქთაქიშვილი ხარ? დედა გეყოლება უაჯვარი მეგრელი? არა, ჩემო კარგო. ქართლიდან გახლავთ, ხომასურიძის ქალბატონია. ა, ბებია გეყოლება უაჯველი მეგრული გეყოლება. ბებია დოლიძის ქალი იყო. მაშინ წადი როგორ პეთან ვერ გავიგე რას მიპილებ ეს აქ ვერ გავიგე რატომ მავჩვევ აქ პრეზუმპციები რა გინდა ვერ გავიგე. ამოიყვანე რა. ხელი არ მომკიდო ხელი არ მომკიდო ხელი არ მომკიდო მე ვიყო ხელი არ მომკიდო ნიკოლე ბეჭო გამიჩვი ხელი გამიჩვი გადახდება ფეხი ბეჭო ხელი არ მომკიდო გეუბნები ბეჭო წაიყვანეთ. ეზა დაგემართა რა მოგივიდა. რა დაგიმართა, რა მოგიმართა. რა მოგიმართა ეს რა დაგემართა. თუ შეიძლება მოგვაქციეთ ყურადღება ბატონო ჟიმნი მებონია. არ ვცდები ხო? კარგით, მოდით დავიწყოთ. რამოდენიმე კითხვაზე უნდა გაგვცეთ პასუხი. გამოძიებას. მაშ ასე როგორი იყო თქვენი კორუფციული გარიგების სქემა, გვითხარით? იცით, ვერაფერი ვერ გავიგე და ცოტა გარკვევით რო თქვათ ხო შეიძლება? ცოტა გარკვევით მითხარით, ვერ დომინის უფლებას ვიყენებ, რა გინდა კაცო, რა შემჭამეს ვინა ხარ კაცო? დუმილის უფლებას იყენებ. ეს თქვენი განასაწყვეტია, მაგრამ მე თქვენ ადგილზე დუმილის უფლებით არ ვისარგებლებდი, ჯობია ითანამშრომლოთ გამოძიებასთან და ყველაფერი მოგვიყვეთ რა, როგორ, სად, რა. კი ბატონო, პაჟალუსტა დავაი. კარგით, ნუ ვისთან ერთად იღებდით მონაწილეობას ამ გარიგებაში, თუ შეიძლება გვითხრათ. არაიმესთან ერთად არ ვიღებდი მონაწილეობას. მარტო ვიყავი ვაფშე კაცო. მარტო იყავით ესე? კი, მარტო ვიყავი. ხო და მარტო თუ იყავით, მოგარჭობთ 15 წელს და ნახავთ მერე თუ იყავით მარტო. გაგეცინე მაგას. ამ ხელა საქმეზე მარტო როგორ ვიქნებოდი კაცო? ხუთნი ვიყავით კაცო, გადანაწილე ახლა სამ-სამი წელი მოგვიყევ. აბა ახლა მარტო ვიყავიო? მარტო ვიყავით ხუთივე. მე გეტყვით ახლა როგორ იყო იცი ეგ ამბავი ვაფშე და ასე ახლა მიხლართულ მოხლართული და ნახალკების ტენვის ამბავი არ ვიცი მე. ეს ფული რაზეც არის საუბარი, ჩემმა მეგობარმა მასისხა მე. ეს ფული. შენმა მეგობარმა გასისხა. კი. ეს ფული. და თქვენი მეგობარი რო იმას ამბობს, რომ მშენებლობის ნებართვისთვის მოგვცათ ეს ფული? სანაცვლოდ. დედა, გაგიჟდება ადამიანი, კაცო. ამან ხო მასისხა მე ეს ფული. მე ვასისხე მშენებლობის უფლება. ხვდები როგორ არის ამბავი? ძალიან მაინტერესებს, კიდევ ერთხელ მინდა შეგვახსენოთ თქვენი თანამდებობა მერიაში რა თანამდებობა გეკავათ? კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი გენაცვალე. კი ეტყობა ისე ჩვენ კეთილმოწყობა, კი ძალიან ეტყობა. მაცალეთ ბატონო! მაცალეთ ჩემომივარდე და წამომაჩინეთ აქ კოპჩიკივით. გამაგედეთ ყველაფერს და ასე და კარგადაც გამოვიდოთ. ხო, ეგ არ ვიცი ახლა მაგას ისაუბრებთ სასამართლოზე, ჩემი ვალიანო. ერთი წუთი შენ რა მითხარი გეხვეწები, იცი ახლა ამდენ ლაპარაკზე იმას რა გვარის კაცი ხარ შენ? მე? ხო. ერბო წონაშვილი. რა გვარი? ერბო წონაშვილი. დედა, სასწაული თუ გინდა. სისხლი ყოფილხარ ბიჭო, ხორცი ჩემი ბიჭო. ერბო წონაშვილი ხარ მანდ? დედა ჩემი სისხლი და ხორცი ხარ ძმაო. რა გითხრა მეტი რა კარგით რა გენაცვალე, სასწაულებს რა რა შუაში ახლა დიდას გიფუჭვა ძმაო, ჩემი სისხლი და ხორცი ხარ ძმაო. ერთი შტო ვარ ჩვენ ბიჭო, არ ჩვენ მებონიები, ერბო წონაშვილები, ჟღარკავები, ერთი შტოა ძმა. რასა რომ მეუბნები, დედა ჩემი სულ მეუბნეო და ერბო წონაშვილი ცოლად არ მაიყო და ერთი შტო ხართო. მართლა გეუბნები. მართლა? ხო, ძალიან საინტერესო. არ ვიცი, ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით. აი რა არის შენი წყალით რაღაცა. ნუ დამტოვე ასე თავს ნუ მომაკლებინებთ ახლა გეყვეცებით რა. ნუ ჩემ მე ვერ მე უბრალოდ შემვალია და რამდენი მეკუთვნის ამ ამბავში, კაი, მითხარი, პრიამოი, მაჯახე, რამდენი ძმა მომწევ? ნუ რა ვიცი, თუ დაგიმტკიცდა დანაშაული დაახლოებით 11 წელს მოგისჯიან. რამდენი? 11. გაჩერდი, არ მაწყობს, წავედი, 11 წელი არა. ეხა მოდი აქ, დამბრძანდი, არ გაწყობთ ეს არ არის, ეს კი არ ყიდულობთ რაიმეს. ასე არ გადო. რა მაინტერესებს, იცი? დიახ. აქ ეს განათებები და ცოტა მუზიკები გაქვთ აქ თქვენ? რა განათებები და ცოტა მუზიკები? აი თუ გაქვთ განათებები და ცოტა მუზიკები მაინტერესებს აქ თქვენ შენობაში. რა შუაში ეგ რა არა შოუს მიდგავთ ახლა და უფრო მოუხდებოდა აქაურობას. კარგით რა ეხლა გენაცვალეთ შოუს დადგმაზე თქვენ უნდა გეფიქროთ. მაშინ ფულს მოიღებდით და თავს მოიღებდით. იცით რას გეტყვით საერთოდ ჩემო მეგობარო, ჩემო ძმაო, ჩემო ერბო წონაშვილო. ეს არის ძმაო გაუგებრობა რა პირდაპირ პრიამოი გეტყვი რომ არის დიდი გაუგებრობა ძმაო რა. აქ სხვანაირად იყო ვაფშე და ეხლა შემომხედე მე, აი ჟიმნი მებონია. შემომხედე, ვგავარ იმ კაცს რომ 200 ლარის გამო კაცს დავი დავაჭერინო? მითხარი. რას ლაპარაკობ თქვენ? რა 200 ლარის გამო, კაცო, ხუმრობისთვის, კაცო.